მოგესალმებით. შინაგანი ხმა ძალიან ძლიერი ინსტრუმენტია ჩვენი ცხოვრების მოსაწესრიგებლად. ძალა, რომელიც გვაძლევს საშუალებას მივიღოთ პასუხები, გადავჭრათ ჩვენი პრობლემები და დავინახოთ სწორი გზა. დღეს მინდა რომ ვისაუბროთ ისეთ მნიშვნელოვან მოვლენაზე, როგორიც არის ენერგეტიკული ბედისწერის გაურება. როცა ჩვენ კარგავთ ჩვენს გზას, ჩვენს ბედისწერას, ჩვენზე ხდება სხვა ემოციები, ენერგეტიკა, მოხვეული და ვკარგავთ ჩვენ ღირებულებებს, ფასეულობებს, სისწორეს ცხოვრების და შესაბამისად ხდებით მსხვერპლი. შეიძლება გარემოების, შეიძლება ამ შემთხვევაში ჩვენ თვითონ გამოვიწვიეთ ეს ყველაფერი და არსებობს ესეთი მექანიზმები, თქვენთვის ნაცნობი მაგიური მექანიზმები, რომელთაც ადამიანის მსგავს მოქმედებაში გადაყვანა შეიძლება, როცა ის ხდება ზომბი, საკუთარ თავზე სრულიად კარგავს კავშირს. პირველი, რაც აუცილებლად უნდა ვთქვათ, ეს არის სიტყვის ძალა და ვიბრაცია. ყოველი ჩვენი ნათქვამი სიტყვა, ეს არის ძალა, რომელიც სამყაროში გაიფრქვევა. ჩვენს ქვეცნობიერში, შინაგან სამყაროში ეს ყველაფერი გავლენას ახდენს, ფორმირებას ახდენს, შესაბამისად, თუ ადამიანი სხვას უსურვებს, ცუდს, ნეგატიურ ენერგიებს, იწყევლება, მოდი ესე ვთქვათ, იგინება, ბილდ სიტყვაობს და ასე შემდეგ, და ამ ყველაფერს ხშირად ახორციელებს თავის ცხოვრებაში, ის იწვევს, იზიდავს ნეგატიურ, ანუ მსგავს ტიპის ენერგიებს თავის ცხოვრებაში და გარკვეულად ფორმირდება უბედურების ბედისწერა. ანუ შესაბამისად, როცა ჩვენ გვაქვს ის კითხვა, საიდან მოვიდა ჩემს ცხოვრებაში ესა თუ ის მოვლენა და ვიმსახურებდი თუ არ ვიმსახურებდი, შეგიძლიათ მიხვდეთ იმას, რომ თქვენ თუ იზიდავთ მსგავს ენერგიებს, ეძახით თქვენს ცხოვრებაში ნეგატივს, შესაბამისად მზად უნდა იყვეთ იმისთვის, რომ მას შეხვდეთ და დახვდეთ ღირსეულად. არსებობს კიდევ ესეთი მაჩვენებელი, რომელსაც ჩვენ ვამბობთ შეურაცხყოფა. ანუ როცა ერთი ადამიანი მეორე ადამიანის მიმართ ნეგატივს გამოსახავს, გამოხატავს, თუ ამ ადამიანის მიმღებლობა ამ ნეგატივის არ აქვს, თუ მასში არ არის ადგილი ამ სიბინძურის, ჭუჭყის დაგროვების, მაშინ სრულიად ამ შემთხვევაში აულის, არც კი შეეხება მის არც ენერგეტიკულ, არც ემოციურ მდგომარეობას, ხოლო თუ რა თქმა უნდა მსგავსი არის წერტილი, სადაც ამ ნეგატივს შეუძლია რომ მიმაგრდეს, იპოვოს, ესე ვთქვათ, მსგავსი ემოცია და ენერგია, მაშინ დამაზიანებელია. ამიტომ მე ყოველთვის ვამბობ, რომ ადამიანს საკუთარ თავზე შეუძლია მხოლოდ შეურაცხყოფის მიყენება და სხვა ვერავინ ვერაზროს ვერ მიაყენებს შეურაცხყოფას. თუ შენ თავში გაქვს ეს კლდე, ეს ძალა, რომ ამ ნეგატივის შემოშვებას არ ახდენ, იმიტომ რომ შენში მსგავსი ადგილი არ არის, შესაბამისად არ შემოვა. კიდევ ერთი ძალიან ძლიერი ფაქტორი, ეს არის წყევლა, რისი შიშიც ხშირია და საქართველოში ჩვენ სიტყვის ძალას კარგად ვფლობთ, ამიტომაც არაერთი დარგი ამ კუთხით გვაქვს განვითარებული და ვის თუ არა ქართველებს კარგად შეგვიძლია სიტყვიერი ზემოქმედებით, ანუ წყევლით აღწეროთ ჩვენს მტერს რა დაემართება და როგორ გაანადგურებს საკუთარ თავს. შესაბამისად, წყევლაც მსგავსი მექანიზმით სრულდება. თუ წყევლის შემქმნელი ადამიანი ამ ყველაფერს გამოსტყორცნის უსამართლოდ და ობიექტი, რომელსაც ეს ყველაფერი უნდა შეემთხვეს და დაემართოს, მსგავს ენერგეტიკას, მსგავს ნეგატივს საკუთარ თავში არ ატარებს და არ აქვს მიმღებლობა, იმიტომ რომ შინაგანი სისუფთავე არის დაცული, მასზე ვერანაირი წყევლა, ვერანაირი ნეგატიური გავლენა სიტყვისა ვერ იმოქმედებს, იმიტომ რომ უბრალოდ ვერ მიეწეპება, ვერ მიეკრობა ვერაფერს. მაგრამ თუ ორივე მხარე არის, ესე ვთქვათ, მსგავსი ენერგიებით შემოსილი, ორივე არის მაწევარი, ამ ენერგეტიკულ ემოციურ გავლენებს იღებენ, მაშინ შესაბამისად აქ უკვე პინგ-პონგის თამაში წავა და ერთი მეორეზე, ესე ვთქვათ, სხვადასხვა უფრო ძლიერ ზემოქმედებებს განახორციელებენ. თუმცა, რა თქმა უნდა, აღსანიშნავია ის, რომ ვინც გამოყოფს ამ ინფორმაციულ ენერგეტიკას, ვინც იწყება, ვინც აგზავნის სამყაროში ამ ნეგატივს, ნაწილობრივად ამას საკუთარ თავში ცდოვებს. ანუ თუ მაგალითად ესე პროცენტულად ავიღებთ,
თუ 80% იქნება გაგზავნილი სივრცეში და შეემთხვევა იმ ობიექტს, საითაც იყო გასროლილი, 20% უკვე დარჩება იმ ადამიანთან და ყველაზე სუსტ ორგანიზმს დააზიანებს, ყველაზე სუსტ, ესე ვთქვათ, წევრს ოჯახის. შეიძლება თვითონ ეს გავლენა ვერ იგრძნოს, შეიძლება ზრდასრულმა ადამიანებმა ეს გავლენები ვერ იგრძნოს, მაგრამ ყველაზე, ესე ვთქვათ, სათუთები ამ კუთხით არიან ბავშვები, ახალგაზრდები, მოზარდები, რომელსაც ჯერ თავისი ენერგეტიკული ფონი შექმნილი არ აქვთ, დამცავი ენერგეტიკა სამყაროს ზედისგან და მისი ოჯახის წევრებისგან აქვთ. ამიტომაც ხშირ შემთხვევაში სწორედ ბავშვების ჯანმრთელობა, ფსიქოემოციური მდგომარეობა და მათი, ასე ვთქვათ, სწორი განვითარება ზიანდება იმ დროს, როცა ოჯახში ხდება ესეთი ნეგატიური ენერგიების შექმნა. მეორე ამბავი და მნიშვნელოვანი, რაც ბედისწერას ასევე ქმნის და ადამიანს საკუთარ ბედისწერას აკარგვინებს, ეს არის, როცა ჩვენ ვერევით სხვის ცხოვრებაში ისე, რომ არ მოგვიპატიჟეს, არ დაგვპატიჟეს, არ გკითხეს აზრი, არ მოგცეს იმის ნება და უფლება, რომ ჩვენ ეს პასუხისმგებლობა ავიღოთ. როცა შენ იწყებ სხვისი ცხოვრების მოწესრიგებას შენი ნებით, მთელ მის პრობლემებს, განცდებს და ნეგატივს საკუთარ თავზე იღებ. ეს არის სამყაროსეული კანონი, თუ შენ გჭირდება, ან მოდით ეს დავარქვათ, თუ შენთვის მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი, რომ რაღაცა იყოს კარგად, ესე იგი ამ ყველაფრისთვის გადამხდელი ხდები შენ, შენი რესურსით, შენი დროით, შენი ენერგიით. ამიტომაც იცოდეთ, რომ ხშირია ხოლმე, როცა მეგობრები ერთმანეთის ცხოვრებაში დაუკითხავად ერევიან, ან ერევიან იმიტომ, რომ უნდათ რომ თვითონ კარგებიან, მნიშვნელოვნები გამოჩნდნენ, ხშირად ენერგეტიკული რესურსი მიდის მათგან. მას ხავს პარტნიორი, მას ხავს წარმატებული ოჯახი, შენ ამ შემთხვევაში ხარ დეფიციტში, გაქვს არაფერი. ძალიან მნიშვნელოვანი არის აღვნიშნოთ ისიც, რომ ადამიანები, რომელიც სრულ დაპირებებს იძლევა, პირობებს და ამ შემთხვევაში ფიცებს, სიტყვებს და ასე შემდეგ, ხო, ეს არის შეპირებები ერთმანეთის მიმართ. აი ამ შემთხვევაში ადამიანიც კარგავს თავის ენერგეტიკულ რესურსებს და იხდის თავისი წარმატების, მოდით ესე ვთქვათ, რესურსით. მე ხშირად მინახავს ადამიანები, რომელსაც დაუკარგავთ კეთილდღეობა, წვერვალისკენ მიმავალ გზაზე უცებ ჩამოვარდლან ქვემოთ, ან დაუკარგავთ პარტნიორი, ჯანმრთელობა და ასე შემდეგ, სხვადასხვა რესურსები არის, როცა ისინი არ ასრულებენ იმას, რასაც ამბობენ. ამიტომ ყოველთვის ვამბობ, თუ ვინმეს ემუქრებით რამით, ამ მუქარაშიც ყოველთვის უნდა გაითვალისწინოთ, რა მუქარა არსებობს, რამდენად შეგწევთ იმის ძალა, იმის რესურსი, იმის უნარი, რომ ეს მუქარა მოიყვანოთ წესრიგში, ისე უბრალოდ ასრულებაში. იმიტომ რომ თუ ადამიანს დაემუქრებით ან სხვა მიმართულებით გასცემთ ამ ენერგიას, რომლის ასრულების უნარიც არ გაქვთ, შეიძლება აი ამ გამოთქმული ნეგატივით თვითონვე დაისაჯოთ. ამიტომ ეს ძალიან სამწუხარო იქნება თქვენთვის. შესაბამისად აქედან, ნუ გასცემთ პირობებს, თქვენი ხო იყოს ხო, არა იყოს არა, შეასრულეთ ნათქვამი, როგორი მძიმეც არ უნდა იყოს ეს თქვენთვის, ამ შემთხვევაში თქვენი სიტყვის ძალა გახდება ნამდვილი, გაორმაგდება, გაძლიერდება და თქვენი სურვილები იქნება შესმენილი. თქვენი სურვილები, როცა სამყაროს არ ესმის, როცა თქვენ გიჭირთ, რომ კონკრეტული შედეგები სამყაროში დადოთ, მიაღწიოთ და აისრულოთ ის, რაც თქვენ გიდეთ, ეს არის ის დაგროვილი ნეგატიური ენერგიები, ემოციები, განცდები, სიტყვები, მოდით ეს ვთქვათ, ჩაკეტილი ენერგია, რომელიც საშუალებას არ იძლევა, რომ ადამიანს წარმატება ჰქონდეს. პრაქტიკაში არსებობს ესეთი მიმართულებაც, როცა ადამიანი ძალიან წარმატებული, კეთილდღეობით სავსე, ბევრი კონტაქტით და მოდით ეს ვთქვათ, სოციალური კეთილდღეობით სარგებლობს, მაგრამ აი ამ ყველაფერს თავის სარგებლობისთვის ვერ ინარჩუნებს. მიღებულ ჰონორარს აკრობს, მოდით ეს დავარქვათ, არ ვერ აგებს ამითი სიკეთეს. ან შეიძლება ითქვას ისიც, რომ თავის წარმატების გზაზე იწყებს ნელ-ნელა ქვემოთ სვლას. აი ეს ყველაფერი ნეგატიური ენერგიების, ინფორმაციის ბრალია, რაც აუცილებელია ყოველთვის, რომ მოვიდეს დიაგნოსტირებაში, იყოს ყოველი ადამიანი გამოკვლეული, შემოწმებული
და იყოს დიაგნოზი დასმული, ვის რა პრობლემა აქვს, ვის რა დანაშაული აქვს, მოდი დავარქვათ, რა ცოდვა აქვს ჩადენილი, რა არის გამოსასწორებელი, რომ ამან არ მოიტანოს დიდი პრობლემები. თუ თქვენ გინდათ რომ ეს გამოიკვლიოთ და ესე ვთქვათ, შეიმეცნოთ და რა თქმა უნდა გამოასწოროთ, შეგიძლიათ ორი მიმართულება გამოიყენოთ ამ ყველაფრის. პირველი მიმართოთ ექსპერტს, ვინც ამ კუთხით შეძლებს თქვენს დახმარებას, ეზოთერიკოს, სასულიერო პირს, ამ შემთხვევაში ზედ ადამიანს, ვინც ერკვევა ღირებულებებს ფასეულობებში და სამყაროს კანონებში, ან დასვათ კითხვა საკუთარ თავთან, ქვეცნობიერად. ქვეცნობიერი ამ შემთხვევაში აუცილებლად ამოყრის იმ ინფორმაციას, იმ ემოციას, რომელიც თქვენთვის წლების მანძილზე შემაწუხებელი იქნება, როგორც დამასუსტებელი განცდა. შესაბამისად, ანალიზის დროს თქვენ ამ ყველაფრის გამოსწორებას დაიწყებთ. ხვალ არის 21 რიცხვი, რაც იმას ნიშნავს, რომ აი ამ მიმართულებით სამყარო გაძლევთ საშუალებას, რომ გამოასწოროთ თქვენი ცხოვრება, ეცადეთ, რომ ამითი დაკავდეთ, დაანთოთ ცანთელი, აანთოთ საკმეველი, გაასუფთავოთ თქვენი საცხოვრებელი, საკუთარი თავი და უკან დატოვოთ, წარსულში დატოვოთ ყველაფერი ის, რაც თქვენს წარმატებას, კეთილდღეობას ხელს უშლიდა. ცხოვრება ძალიან ხანმოკლეა და არ არის იმის დრო, რომ რამის გამო დავიტანჯოთ. დროებით